ადგილობრივი ხელისუფლების პირველმა პირებმა რუსთავში მცხოვრებ ვიქტორ ვაშაკიძეს 100 წლის იუბილე პირადად მიულოცეს. ვაშაკიძეს მერიისგან სიმბოლურ საჩუქრებთან ერთად ფულადი თანხა 300 ლარიც ჩაერიცხება. ვიქტორ ვაშაკიძე 60 წელია რუსთავში ცხოვრობს, ის პროფესიით მშენებელია. ჰყავს ორი შვილიშვილი და 4 შვილთაშვილი. მისი თქმით, თავს ჯამრთელად გრძნობს და ფიქრობს, რომ მისი ასაკი ცხოვრების ჯანსაღი წესის დამსახურება. Man თავის ცხოვრებით დაამტკიცა, რომ 100 წელიც არაფერი არ არის, ძალიან ისეთ საღაზრია, ძალიან ფიზიკურადაც კარგად არის და რაც თავარია თავისი ცხოვრებით, აჩვენა ადამიანებს, რომ შრომა, მათ შორის შრომა, რომელიც არის და ლიდერობა, ეს იყო ყოველთვის მისი ცხოვრების არსი. ჩაულებრივად იცხოვრა, იყო სამშობლოს შეყვარებული კაცი და არის კიდეც ის, რომ არ ერიდებოდა, მიუხედავად იმისა, რომ ლიდერი იყო, მიუხედავად იმისა, რომ იყო თანამდებობებზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ ეშინოდა შავი სამუშაოს შესრულება. ყველა საინტერესო ის არის, რომ ანუ წეხარ მოგვიყვა, რომ საკმაოდ ჯამთელად გამოიყურება, ჯამთელია, ექიმმა შემამოწმაოთ, ანუ ყოჩაღათ ვარ და მაგრად ვარო და ანუ ხა საუბრობთ, ისეთი რაღაც ფაქტები გაიხსენა, აი რომელიც 70-80 წლის წინ არის მომხდარი და ძალიან მიხარია, რომ ესეთი ანუ შენარჩუნებული გონებით ესეთი ჯანი და ყველაზე მაგარი ის არის, რომ 100 წელი ეხლა მომამთავრა და მეორე 100 წელს ვიწყებო და პირველ რიგში მე მინდა ჯამთელობა და დიდხანს ცოცხლა უსურვო. რუსთავში ვარ 60 წელი, მაგ 6 მედალი, 1 სტახანოველი და რამოდენიმე მადლობა. ჩვენი ტრასის მართველს ათასეში მშობთ. ჩვენს წინ გასახო.